ჩეხება სიახლეებს. მუსიკალური პროექტი ყველა თაობის მაყურებლისთვის. მოიყვანეთ ჩვენი გამოჩენილი ესტრადის ვარსკვლავები. მხოლოდ აქ ყველაზე მუსიკალური, ყველაზე მხიარული გადაცემა. გავიცნოთ ჟიურის ახალი შემოქმედება. მაშასე? მე ალეკორეც მომღერის ხომა სულ მეტირება. ხოლმე ბავშვებს რაღაცის თქვა მინდა ხოლმე და ყველაფერს ესენი ამბობენ. როდესაც მღეროდა, როცა ვუყურებდი ამ ბავშვს, ვერ ხვდებოდი რომ 21 საუკუნეა კომპიუტერების და ციფრული ტექნოლოგიის, იმიტომ რომ ყოველ შაბათს დაელოდეთ ანაბარას რუსავიოზე. მე და ესე მღეროდენ დღევანდელი ჩვენი ო მაგაშია საქმე.